ოზურგეთის ფოლკლორის ცენტრის პრეზენტაცია გაიმართა. ამ ცენტრის გახსნით ოზურგეთი დასავლეთ საქართველოს ფოლკლორულ ცენტრად იქცევა და რეგიონის მასშტაბით ყველა ღონისძიებას უმასპინძლებს. მომავალში ქალაქში ფოლკლორის სასახლეც აშენდება და გაიხსნება ფოლკლორის გამოჩენილი მოღვაწეების მუზეუმი. ხობში გავხსნით ჩვენი წარმომადგენლობა დღეს ოზურგეთში ვხსნით და მთელი 2015 წლის პირველი ნახევარი გვექნება სადღაც 12 რეგიონში გავხსნით ფოლკლორის ცენტრის წარმომადგენლობებს. დღევანდელი დღე არის არა მხოლოდ გურიისთვის, მთელი საქართველოსთვის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აი დღეს მართლაც ხდებით მოწმები იმისა, როგორი გრანდიოზული ცენტრი ფუძნდება და უკვე ფაქტიურად გადმოეცა შენობა ფოლკლორის ცენტრს. მიამაყება, რომ ოზურგეთი გახდა ფოლკლორის ცენტრი საქართველოში. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, რომელიც სულმალე დაიწყება და სულმალე ოზურგეთელები გახდებით იმისი თანამონაწილე, რაოდენ დიდი სახლის გაკეთება შეიძლება ამ ცენტრში.